გესალმებით მეგობრებო ყველას, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. დღეს მე ვითამაშებ Squid Games, ნუ გამოვიდა Squid Game-ის მესამე სეზონი, ნუ ეხლა დამთავრდა, მაგრამ არა უშავს. თალაკი ჩავჯექით ვიდეოს. მეგობრებო, ასე ვთქვათ, ჩემი ფასე, ჩემი კაცი, 215 ნომერი ვარ, დაგიბრუნდებით თამაში. მეგობრებო, უკვე თამაში მალე დაიწყება. აქ ბავშვი გადაეცემა ერთ ადამიანს. ნუ 275 იყო, მე მგონი. ასე აი ახ უნდა ჩავრთო და დავიწყოს თამაში. ბოლომდე ცოტა ხარვეზები იქნება ამ თამაში, მაგრამ ეგ არაფერი. ფიქაფი. აა მეგობრებო, ბავშვი ვიპოვე. ბავშვი ჩემია. მეგობრებო, აი არასდროს არ დააჭიროთ, აი ამ ღილაკს არასდროს არ უნდა დააჭიროთ, იმიტომ რომ ძალიან საშიში იქნება თქვენთვის, იმიტომ რომ ბავშვს აგართმევენ და ასე ვთქვათ, დაიწყება ასეთი რაღაცეები. ახლა კი დაიწყო ძაღლი მყვანე შუქი, აქვე გავჩერდით. Green light. და მეორე უკვე ლურჯი შუქი. Red light. წითელი შუქი. Green light. ლურჯი შუქი, ლურჯი შუქი, მიდი, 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 მიდი. Red light. წითელი შუქი. Green light. ლურჯი შუქი. Red light. მწვანე შუქი, წითელი შუქი. Green light. წითელი შუქი. Red light. ძალიან Green light. რთულია მეგობრებო, იმის რომ Red light. და ასეთი რაღაცები უნდა გადალახო. ძალიან სუდია, აი, აი, Green light. აი, დაბლი, აი. Red light. მწვანე შუქი, წითელი შუქი. ნუ დარჩა 50 წამი. Green light. ოპა, ოპა, ოპა. Red light. არე, 25 ქოილიმა, 2306 ქოილიმა გას. მეგობრებო, აი დააკვირდით რამდენი Green მოკლება light. მაქვს მე, რამდენი და ნათამაში უნდა დააკვირდით. 169 ჯერ Red light. ვითამაშე და 169 გამოკლება მაქვს მე. Green light. Red light. ძალიან იქნება დაგიბრუნდებით მომდევნო თამაშში. ნუ დაგიბრუნდით მეგობრებო, 10 ადამიანი გარდაიცვალა, რა ძალიან ცუდია, იმიტომ რომ აი ამ ეს რომ ეს როგორ ვერ გადალახე ძალიან მიკვირს, იმიტომ რომ აქ იგრევე არ კვდებენ, ნელ-ნელა სისხლი გემატება, გაყდება ბოდიში და ნუ თამაში დასრულდება, იმიტომ რომ ბავშვი მყავს, თორე თამაშის გაგრძელებას დავაჭერდი. ნუ 23 აგრძელებს, ეს 7 არ აგრძელებს, მაგრამ სამწუხაროდ მაინც ბავშვი არ შეიფარეს და ასე ვთქვათ, გაგრძელდა თამაში. ნუ ახლა ცემა არის, ნუ კარგად რომ ბავშვი ჩამოკიდული მაქვს ტანზე, ეგეც შეიძლება, მაგრამ ამის როგორ გააკეთეს არ ვიცი. 50 წამი. ოპა, ოპა, გამლახეს, სეიმენ, სეიმენ დამანები! უი! არა, არა, არა დამანები. ბოდიში დამანები, არა, აზრი არ გცემთ. არა, არა, მიდი, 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 არა, არა, ბავშვი მყავს, ბავშვი მყავს, ბავშვი მყავს, დამანებეთ ბიჭო, თავი ჩემ და არ გინდა სხვა ცემეთ ბიჭო. სხვა ცემეთ დამანებეთ ბიჭო. სხვა ცემეთ, არა, არა, სხვა ცემეთ დამანებეთ. სხვა ცემეთ ბიჭო, სხვა, არა, არა, დამანებე. აუ, სამწუხაროდ რა მეგობრებო, მოვკვდი და დაგიბრუნდებით უკვე თავიდან, დაგიბრუნდებით პირველ თამაშში. ნუ მეგობრებო, უკვე დაიწყება მალე თამაში. მოგვილოცეს, მოგვილოცეს აქ მოსვლა, ნუ გადაეცემა ბავშვი ერთ-ერთ ადამიანს, გრასმეიქერი ყავს ძალიან კარგი, იმიტომ რომ ეს დაგვეხმარება მინების დახმარებაში, შეიძლება რო არ მოვკვდეთ. Red light, green light იქნება, დამოჭრა იქნება ხანიკლაბი. კიდე იქნება hide and seek-ი, დამალობანა. და შემდეგი არის jump rope-ი, ეს არის ლახტი, ძალიან კარგი, გლასი და სკის სკვიდი იქნება. ორი პირველ სეზონის თამაში გვაქვს და დანარჩენი გვაქვს მესამე სეზონის და ბავშვი გადაეცემა 84 ნომერს, ნახოთ 84 ნომერი. ნუ აქ კარგად ხედავთ 84 ნომერს, 84, ძალიან კარგი. ეხლა კი უნდა გავიქცეთ თამაშში. მოდი უნდა წავიდე, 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 წავიდე. აქ ფოტოს გადავიღებ.. ფოტო უკვე გადაღებულია. მალე წავალთ. ნუ აქ ცოტა ხარვეზებს ნახავთ ინტერნეტის, იმიტომ რომ კარგი ინტერნეტი არ მაქვს და ძალიან ჩემ იმას ვიდეოს უფრო ართულებს და აქვე უკვე დაიწყება პირველი თამაში, წითელი შუქი, მწვანე შუქი, უკვე დაიწყო კიდეც. ლურჯი შუქი. Red light. წითელი. Green light. მწვანე შუქი. Red light. წითელი შუქი. ოპა, მიდი, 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 მიდი. მწვანე შუქი. Red light. წითელი შუქი. Green light. ორი შანსი მაქვს, მეგობრებო, ორი შანსი მაქვს. ეს არის ბოლო, მწვანე შუქი. Red light. წითელი შუქი. ეს არის მეგობრებო ბოლო აი ეს შანსი. Green light. ძალიან ცუდი იქნება თუ ვერ გავივლი. Red light. ნუ შეიძლება კლასში არ გამიმართლეს, მინებში არ გამიმართლეს, იმიტომ რომ მინებში Green light. არ გამიმარჯვია. Red light. Green light. ცოტა ხანს რამოდენიმე ხნის წინ გითხარით რომ 170 მოგიმა მაქვს ეხა. Red light. რაც ახლა მაქვს 170. ნუ თუ რამდენი შეიძლება იმედი Green light. ნუ ხა მოგებულია გითხრათ, მაგრამ გექნება გამარჯვებული სტატუსი, ასე ვთქვათ, 170. Green light. და დაგიბრუნდებით უკვე მეორე თამაშით. ნუ მეგობრებო, 14 ადამიანი გარდაიცვალა, რაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეს თამაში როგორ ვერ გაიარე, ძალიან მიკვირს, იმიტომ რომ თამაში არ იციან მე მგონი. და მოდი იყოს თამაშის დასრულება. აი ბავშვიანიც თამაშის დასრულებას აკეთებს, მაგრამ მაინც თამაშის გაგრძელებას დააჭირეს ბევრმა და არის თამაშის გაგრძელება. ბავშვი მყავდა მეგობრებო, მაგრამ რომ მოკვდით წამართვეს. ნუ ბავშვი გადარჩა მეგობრებო, ოღონდ ეს თქვენ გარდაიცვლებდით, მოკვდებით იგივე. და უკვე დაიწყება მეორე თამაში, ეს იქნება ამოჭრა. და მე ამოვირჩევ აი ამ ტურს, აი ამას. ნუ აი ძალიან ლამაზი მყავს მე მგონი კაცი, ნუ Roblox-ის კაცი. და იყოს მოდი ის. ეს იყოს მე მგონი თან ეგ უკან ჩანთა მაქვს. 13 წამში დაიწყება, 13 წამში 10, 9, 8, 7. ნუ აქვე გვეყოლება ქოლგა. ქოლგა. არა ქოლგა არის. ვაიმე ქოლგა. ცოტა ხელები მითამაშებს. ქოლგა, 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 ქოლგა. მიდი, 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 მიდი. მიდი. მიდი, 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 მიდი. მიდი, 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 მიდი. მიდი, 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 ქოლგა, ქოლგა ძალიან რთული. ძალიან რთული ქოლგა, მე მგონი ამოვჭერი, მე მგონი ამოვჭერი, მეგობრებო, მე მგონი მიმართლებს. მე მგონი მიმართლებს. ოპა, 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 ოპა. უიმი! ამოვჭერი მეგობრებო, ამოვჭერი მეგობრებო და ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ნუ ამ საცოდავს არ გაუმართლა და დაგიბრუნდებით მესამე თამაში. ნუ დავბრუნდი მეგობრებო, გარდაიცვალა 7 მოთამაშე, რა ძალიან კარგია, უფრო ფულები ნელ-ნელა იყრება ღორში. და რა ძალიან კარგი იქნება. მოდი თამაშის დასრულება, იმიტომ რომ არ მინდა გაგრძელება. შეიძლება მოვკვდე. და მეგობრებო, ყოველთვის ვაკეთებ თამაშის დასრულებას. რა ქვია, დაიწყება მალე თამაში. აქვე კლასმეიკერი არ მომკვდარა, კლასმეიკერი ყოფილა, ვისაც ბავშვი ყავს. მიდი, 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 მიდი. მიდი, მიდი. ოპა, ოპა, მე 9, 8, 7 და დაიწყო მომდევნო თამაში. დამავლობანა. ნუ აბა რა მოგვივა, რა მოგვივა? აბა წითელი, ლურჯი, ლურჯი, ლურჯი გეხოთები, ლურჯი, ლურჯი. და ჩვენ გვაქვს ლურჯი და ძალიან კარგი, შეიძლება მოვკვდე, მაგრამ არა ავშავ ჯანდაბას, რაც იქნება, ის იქნება. და დაგიბრუნდებით უკვე მეგობრებო, უკვე შიგნით რა ხდება. მეგობრებო, უკვე მივედით და შამანს გაყვებიან. მოვიძიებ, მოვიძიებ, მოვიძიებ. მიდი, მიდი, თვალზე მოიცი. გერა, კარი, წამოდი. აქეთა სადღაც. გაღი. ოპა, გასახსნელი უპოვეთ! უპოვეთ, მე მგონი არ შევდით. მიდი, გაღი. აუ, ეს გასაღები გვინდა. გაღი. აუ, სამკუთხედიც გვინდა. ვინმე ხართ? აუ, მიდი, ბიჭო, გასაღები სამკუთხედი დაგვრჩა. ვინმე მოდით. მარტო დარჩა სამკუთხედი. აი ჯანდაბას რაც იქნება, ის იქნება. წამ, შევანავარ. წამ. გაღი. მიდი გაღი. სამკუთხედი ვის გაქვთ? აუ, იმას სხვა რაღაც მგონია. წამო, ვინმე? მოდი კარებს დავკეტავ. არავის არ გავს ბიჭო მართლა არავის? არავის არ გავს ბიჭო მიდი გაღე რა, არავის არ გავს მართლა. გვალი და სამკუთხედი მოთავსებულია. აუ ნეტა მე სამკუთხედი მქონოდა. რაც უფრო არ ცვლებს რომ კარებს დავკეტავ და ეგრე დავიმალები ეს ოპა ეს მეგონა ეხა. ბურჯი მოდი კიდე მოვიძიებ სხვას. სად არის? აგერ არის ერთი, მაგრამ ერთი არის შორს, მაგრამ ჯობია რომ აი აქ ვიყო. დროც მალე მთავრდება და გიბრუნდებით უკვე ერთ წამში. ნუ მეგობრებო, ექვსი მოთამაშე გარდაიცვალა და დავრჩით 14 და ეს ვინ არის ეს მოკვდა? რონალდუს სახე ქონდა. და მოდი თამაშის დასრულება 5 6-ია და 6-ია და 7, არა 8 აგრძელებს. ნუ აქვე ეს ოთხკუთხედიც გვეთანხმება რომ დამთავრდა თამაში. შემდეგი თამაში არის მე მგონი Jump Rope. ტაკი. არ მოკლათ, გეხვეწები. აქ დავიმალები, აქ მინდა. ნუ ყველაფერი გახსოვთ რომ მოვკვდი ამ თამაში, ამ ტურში. ცოტა ღამდება. გეხვეწები, არ მომკლა, გეხვეწებით. არ მომკლათ. ხო, აგერ ვიმალები გადასაღებთან. და იმედია არ მომკლავენ, დრო 29 წამია უკვე და დაგიბრუნდებით უკვე. ხო, გარდაიცვალა, არც ერთი მოთამაშე არ გარდაცვლილა, თო ისე 14 დავრჩით. ფულიც ცოტაა, ასე თუ ისე დაყრილი. და ნუ ძალიან ბევრია შეკრული, მაგრამ ძალიან ცოტა არის, ორი მოთამაშე არ აგრძელებს თამაშს, რვა აგრძელებს. ამ კაცმა რელოდმა დააგრძელა თამაშის დასრულება. და მალე დაიწყება უკვე თამაში, 34 წამი გვაქვს წასვლამდე. მიდი. ეხა არის მეგობრებო ჯამპ როუპი, ლახტი და იმედია ლახტიც ჩაბარებული იქნება, ნელ-ნელა ფინალში გადავდივართ და გლასის მერე იქნება სქის ქვიდი. ნუ იმედია გავიმარჯვებთ ჩვენ Squid Game-ში, რა ძალიან კარგი იქნება. ნუ მალე დაიწყება თამაში. ბავშვიანი გარდაიცვალა? არა. აუ, ბავშვი მომი ბრატ, გეხვეწები, მომი, ბავშვი, ჩემი ბავშვი იყო. ნუ არ მოგცემენ, უკვე დაიწყო, ამას რა კარგი სკინია, ყოჩაღ, თან არის გვალი, ან გვალებია სულ, გვალები. 11 10 წამში დაიწყება. 9 8 7 რა ბავშვი უკვე აიღეს. ნუ რო დავჭრით მეგობრებო და შემდეგ თამაში არის მინები, რაც შეიძლება ძალიან რთულია, ყველაზე რაც თამაში არის ყველაზე რთულია. ამ ტვინი ჭირდება იმათ გამოცნობას. სამი ვაგრძელებთ, ოთხი არა, ოთხი არ ვაგრძელებთ, ორი ვაგრძელებთ. ხუთი ვაგრძელებთ, მე არა, ექვსი ვაგრძელებთ. ნუ მეგობრებო, სამწუხაროდ ვერც ერთმა ადამიანმა ვერ მოვიგე, გავიმარჯვეთ. მე მგონი რვა ადამიანმა გავიმარჯვეთ, რომელშიც მეც ვარ და მომცა 48 ქოინი. და აქ გამარჯვებულებს გამოვაცადეს და ნუ მოვიგეთ ჩვენ და ნახვამდის მეგობრებო.